შეიქმნას უწყებათშორისი კომისია, რომელიც კონკრეტულად ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომლის საქმით დაინტერესდება. ამ მოთხოვნით ხელისუფლებას კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის მიმართავს. საუბარია მეხსიერების ბაართზე, რომელიც კოალიციის წევრებმა ლანჩხუთის რაიონში მოიპოვეს. ჩიპი ადგილობრივი პოლიციის თანამშრომელ შმაგი ურატაძეს ეკუთვნის. მას ალის მიხედვით დგინდება, რომ ურატაძე სასამართლოს ნებართვის გარეშე უთვალთვალებს სხვადასხვა სოფლის მცხოვრებთ. აგროვებს მათ პოლიტიკურ შეხედულებებზე ინფორმაციას, ასევე აკონტროლებს ქართული ოცნების წევრებსა და მათ ახლობლებს, აგრეთვე აკონტროლებს თეფშების დარიგების, სატელიტური თეფშების დარიგების პროცესთან. უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნით მიმართავს კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის ხელისუფლებას, კოალიციის ერთ-ერთი წევრი მაგდა პოპიაშვილი ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო მაგდა და თქვენი მოთხოვნა რომ გავაცნოთ მაყურებლებს. მოგესალმებით, თამთა, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ჩვენ მოვიპოვეთ ჩიპი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ლანჩხუთის რაიონული სამართლოს უბნის უფროს ინსპექტორ გამომძიებლის პოლიციის კაპიტან შმაგი ურატაძის მიერ შედგენილი. ამ მასალების საფუძველზე იკვეთება ნამდვილად, რომ ეს ადამიანი ახორციელებს საკმაოდ ისეთი მოცულობითი მასალების მოძიებას და შეგროვებას საკუთარ სოფელში, როგორც ჩანს, ეს არის სოფელი აცანა. გარდა ამისა, ამავე ფლეშზე იყო სოფელ ჯურუყვეთში მოგროვებული ინფორმაციაც, რომელსაც ვინმე ბენდელიანი აგროვებდა და ჩვენ როგორც გადავამოწმეთ, ეს არის პოლიციის თანამშრომელი. ამ მასალებზე დაყრდნობით ჩვენ მიმართავთ უშრობის საბჭოსთან არსებულ უწყებათშორისი კომისიას, შეიქმნას ჯგუფი დამოუკიდებელი ექსპერტებით, რომლებიც აუცილებლად გამოიძიებენ ამ საქმეს და გააცნობენ გამოძიების მასალებს საზოგადოებას. ჩვენ არ ვაძლევთ ამ ფლეშს არც ამ ორგანოს და მით უფრო არ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს არის თავად ჩინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის მიერ მოპოვებული მასალები და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს იმედი, რომ რომელიმე ამ ორგანოთაგანი გამოიძიებს ამ ფაქტებს. აქედან გამომდინარე, მასალების შესწავლის მიზნით ვითხოვთ შეიქმნას დამოუკიდებელი კომისია, რომელიც შეისწავლის და საზოგადოებისთვის საჯაროს გახდის ინფორმაციას, რასთან გვაქვს საქმე. ამ მასალებით დგინდება, რომ პოლიცია ნამდვილად არის პოლიტიზებული, რომ პოლიცია უხეშადერება საარჩევნო საკითხებში და აგროვებს მასალებს ყველა ამა თუ იმ სოფელში მცხოვრები მოქალაქეების შესახებ. ჩვენ გვაქვს დიდი ეჭვი, რომ ეს არის ის, რასაც მთელი საქართველოს მასშტაბით აკეთებენ პოლიციის თანამშრომლები, რიგით თანამშრომლები და შემდეგ ეს იკრიბება სადღაც ცენტრში, სავარაუდოდ ნაცმოძრაობის ოფისში, შინაგან საქმეთა სამინისტროში და შემდეგ ერთობლივად ხდება გადაწყვეტილების მიღება, როგორ მოექცნენ ამა თუ იმ პირს. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის, რომ აი ამ მასალებში მაგალითად ლანჩხუთის რაიონის სოფელ ჯურუყვეთის ტერიტორიული ორგანო ჩამონათვალი არის ასეთი ანტენები და მითითებული არის ვისა აქვს ანტენები. აქედან ჩვენ გადავამოწმეთ, გვაქვს ფოტომასალა და ნამდვილად ამ ადამიანებს უყენიათ ანტენები, არის საუბარი სატელიტურ თეფშებზე, როგორც ხვდებით, და ეს ადამიანები არიან სოციალურად დაუცველები, პენსიონერები, უმუშევრები. ასევე ამ მასალებში არის ოპოზიციურად განწყობილი პირები, ქართული ოცნების, ქრისტიან დემოკრატების, ასევე დასაქმებულ პირთა სია. ძალიან საინტერესოა, რომ ეს არის ბენდელიანის მიერ შედგენილი ცნობები. ბოლოში აქ ხდება ძალიან საინტერესო, ბიძინა ივანიშვილის კომპანიაში დასაქმებული პირები და აქ არის ჩამონათვალი. გარდა ამისა, თავად ურატაძეს შედგენილი აქვს უკვე სოფელ აცანაში ოპოზიციური ლიდერების სია, რომელშიც ძალიან საინტერესო პირველივე ადამიანის გასწრებ არის მინაწერი. ლიდერი ხელმძღვანელობს ანტენების შემოტანას. შემდეგ არის უკვე ჩამონათვალი, ვინ ლიდერია, ვინ ორი მარდამჭერი, ვინ კოორდინატორი. თქვენ ხედავთ, ჩვენ გვაქვს აქ ამოშლილი პირადი მონაცემები იმის გამო, რომ ეს არის პერსონალური ინფორმაცია, ტელეფონის ნომრები და პირადი ნომრები მოვშალეთ, თუმცა ორიგინალებზე, რომელიც ჩიპზე ინახება, თავისთავად ცხადი, ეს მასალა სრულად არის. გარდა ამისა, აქ არის ჩამონათვალი საჯარო მოხელეების და მათი ოჯახის წევრების, თქვენ შეგიძლია ესეც ნახოთ, და დაალაგებულია ფაილი ლანჩხუთის გამგეობა, ადგილობრივი მმართველობა, საჯარო სკოლა. ჩამონათვალი არის საკმაოდ დიდი. ამის გარდა ძალიან საინტერესოა, რომ პოლიციამ რატომღაც შეითავსა თვითმმართველობის ფუნქციები. ის გადის სოფელ, ამ შემთხვევაში საუბრობს შმაგი ურატაძეზე და ადგენს, რა პრობლემები აქვს სოფელს. მას აქვს შედგენილი სწორედ ასეთი ცნობა, რომ სოფელში გაკეთდა ესა და ეს საქმე, რომელიც იყო სოფლის პროგრამით გათვალისწინებული,
და მისი 60% უკვე გაკეთებულია, დანარჩენი დამთავრდება აგვისტოსთვის ბოლოსთვის და შემდეგ არის უკვე მითითებული თუ რა კონკრეტული პრობლემებია სოფელში, რომლის მოგვარებასაც მოსახლეობა კატეგორიულად ითხოვს. და აქ არის ჩამონათვალი აი ამ ინფორმაციის. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ცნობა, რომლის მიხედვითაც ეს არის ისევ შმაგი ურატაძის მიერ შედგენილი, რომლის მიხედვითაც ვიგებთ, რომ სოფელ აცანაში მცხოვრებ ერთ-ერთ მოქალაქეს და ჩვენ იმის გამო, რომ ეს ადამიანი არის, მას აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, მხოლოდ ამხოლოდ სახელი დავტოვეთ, კახა ჩ, რომელიც კონკრეტულად არის მითითებული, როდის არის დაბადებული, სამკურნალო წამლის ყიდვისთვის ესაჭიროება 200 ლარი. გურია ნიუსის ჟურნალისტებს ვთხოვეთ დახმარება, ვინაიდან ისინი გურიაში საქმიანობენ და მათ მიერ მოპოვებული ინფორმაციებით გინდება, რომ ამ ადამიანს ნამდვილად ესაჭიროება დახმარება, ნამდვილად ესაჭიროება წამლები, ის არის უკიდურესად გაჭირვებული და სწორედ აი ამის შემდეგ მას დაენიშნა სოციალური დახმარება და გადაეცა ეს თანხა. მე ვინმე მითხრას, რა შუაშია პოლიციელი, რომელიც აგროვებს ამ ინფორმაციას და შემდეგ ამ ინფორმაციის საფუძველზე ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები იღებენ გადაწყვეტილებებს. ეს არის პირდაპირი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ვაღარ თქვათ იმ ყველა დანარჩენ დანაშაულზე, რომელიც აი ამ მასალებით იკვეთება. ეს არის ძირითადად ის, ხო, ძალიან საინტერესოა, კარგად უშრომია ბატონ ურატაძეს, კიდევ არის აქ ვინ არიან ყოფილი თანამშრომლები, მაგალითად ერთ-ერთი ყოფილი პოლიციელი, რომელსაც მინაწერია უმუშევარი ოპოზიცია. გარდა ამისა, სოფელ აცანაში შედგენილი აქვს სია ბიზნესმენების, მათ შორის არის მაგალითად კომპანია ალბატროსის მფლობელის გვარის, რომელიც როგორც ჩანს წარმოშობით არის ლანჩხუთის რაიონიდან და რომელიც ამჟამად არის თბილისში. და საინტერესო შემდეგი სია ავტორიტეტული პირები სოფელში. აქ მითითებულია გვარის სახელი და შემდეგ ახალგაზრდებში და სოფელში სარგებლობს მოსახლეობის კეთილგანწყობით და ასევე მისი ოჯახის შემადგენლობა არიან არსებული ხელისუფლების მხარდამჭერები. აგერ არის ეს სია და ადგილობრივი ინდმეწარმეები და ამით დავასრულებ ჩამონათვალს. აქაც არის ჩამოთვლილი ადგილობრივი ინდმეწარმეები ვინ არიან სოფელში და რა ბიზნესებს, ეგრეთ წოდებულ ბიზნესებს ფლობენ. აქ არის ძალიან მარტივ რამეს საუბარი, აქვს ჯიხური, აქვს მინიმარკეტი და მხოლოდ ეს. და მხარდამჭერთა სია სოფელ აცანაში, ეს ჩვენთვის ცოტა ჯერ დაუდგენელია, ვერ მოვახერხეთ ამის დადგენა. ეხება ეს ბიძინა ივანიშვილის ან რომელიმე სხვა ოპოზიციური პარტიის მხარდამჭერებს თუ თავად ნაცმოძრაობის, რომელთა მეშვეობითაც შემდეგ უნდა იმუშაონ სოფელში ამ ადამიანებმა. ეს არის ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაცია. ვფიქრობ, ინფორმაცია საკმაოდ ტევადია, მას აუცილებლად ჭირდება შესწავლა. მე აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ არ ვამტკიცებთ იმას, რომ ეს უკვე დანაშაულია. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ ვართ საგამოძიებო ორგანო, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გადავადმოწმეთ ფაქტები, რომელიც ამ მასალებს ემთხვევა, ვიმეორებ, ჩვენ გადავიღეთ ფოტომასალა, მოვიძიეთ კონკრეტული პიროვნებები, რომლებიც ნამდვილად ცხოვრობენ იმ სოფლებში, რომლებსაც მაგალითად ნამდვილად ესაჭიროებათ წამლის ფული, და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ეჭვი საფუძვლიანი, რომ ეს მასალები არის ნამდვილი. გეტყვით იმასაც, რომ თავად ჩიპი არის ავტორიზებული და მას ქვია თავადი ურატ, ასე აქვს თავად მიწერილი ბატონ ურატაძეს, ურატაძეები თავადები ყოფილან, და აქედან გამითითებული არის, როდის არის ესა თუ ის ფაილი შეყვანილი და ბოლო ფაილი ფლეშკაში არის 22 ივლისს დაფიქსირებული და როგორც ჩანს მერე უკვე დაიკარგა და აღმოჩნდა ჩვენს ხელთ. აი ეს არის მთავარი, რაც მინდოდა მეთქვა. ანა და ჯურუყვათი, ლანჩხუთის რაიონის სულ რამდენ სოფელზე ხორციელდებოდა მსგავსი კონტროლი და თვალთვალი? თუ მხოლოდ ეს ორი სოფელი მოხდა მონაცემებში, რომლებიც თქვენ ახლა ჩამოგვითვალეთ? ჩვენ გვაქვს მხოლოდ ორი, დიახ, ჩვენ გვაქვს მხოლოდ ორი სოფელი, ეს არის აცანა და ჯურუყვეთი. როგორ ჩანს, ეს ადამიანი მუშაობდა სწორედ ამ სოფლებზე, უბრალოდ ურატაძე ნამდვილად გინდება, რომ მხოლოდ აცანაზე მუშაობდა და როგორ ჩანს ბენდელიანმა მისცა მას თავის მიერ მოპოვებული მასალა, ან აუკრიფა მან, ბენდელიანის ნაცვლად აკრიფა. სხვა სოფლები არ არის. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ძალიან დიდი ეჭვი გვაქვს, რომ ეს სქემა მუშაობს დანარჩენ საქართველოშიც და ასე ხდება მოქალაქეების აღწერა და შემდეგ იმის მიხედვით დაშინება, მოსყიდვის მცდელობა და ამ შემდეგ ვინ როგორ იმსახურებს ამას. ანუ მუშაობა ამომრჩეველთან. ეს არ არის პოლიციის საქმე, ამომრჩეველთან მუშაობა არის პოლიტიკური პარტიის საქმე პირველი, კანონის ფარგლებში მეორე და ეს არც კანონის ფარგლებშია და არც პოლიციის საქმე. აქედან გამომდინარე, პოლიცია
პოლიტიზებული რომ არის ამ მასალებით ნამდვილად დასტურდება და იმედი გვაქვს რომ ჩვენი მოთხოვნა საზოგადოებრივი კომისიის შექმნის თაობაზე იქნება მიღებული უშროების საბჭოს უწყებათშორისი კომისიის მხრიდან თუ მას ნამდვილად უნდა რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულ თავისუფალ გარემოში მან აუცილებლად უნდა შექმნას ასეთი კომისია რომელიც დაადგენს ყველა ამ ფაქტის სიზუსტეს და საზოგადოებას გააცნობს აი ამ ფაქტებს. ქაბატონო მაგდა თქვენ თავში ახსენეთ მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ ჩაგეკითხოთ და ბოლო შეკითხვა დაგისვათ მაინც რატომ არ გადაწყვიტეთ რომ მიგემართათ ასევე უწყებათშორისი კომისიის გარდა სამართალდამცავი ორგანოებისთვის იმიტომ საკმაოდ სერიოზული არის ის ბრალდებები რომლებზეც თქვენ ახლა საუბრობთ პოლიციის თანამშრომლების მხრიდან და ამას სერიოზული გამოცდილება შეგვაჭირდება. კვატყოფელი ადამიანი არ მიმართავს პოლიციას ამ ვითარებაში ნამდვილად, იმიტომ რომ ეს თავად პოლიციის დავალება, რომელსაც ეს რიგით თანამშრომელი ასრულებს. აქედან გამომდინარე არანაირი იმედი და ნდობა იმისა, რომ პოლიცია ამას გამოიძიებს ნამდვილად არ არსებობს. სწორედ ამიტომ ვითხოვთ ჩვენ სწორედ საზოგადოებრივი კომისიის შექმნას და არ მიმართავთ სამართალდამცავ ორგანოებს და არ მიმართავთ მათ შორის უწყებათშორის კომისიას, რომ მან დაადგინოს ეს ფაქტები. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვითხოვთ საზოგადოებრივი კომისიის შექმნას, რომელიც შეისწავლის აი ამ ფაქტებს. დიდი მადლობა მაგდა პოპიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის ერთ-ერთი წევრი მე შეგახსენებ რომ ამ კოალიციამ ცოტა ხნის წინ ლანჩხუთში პოლიციის თანამშრომლის მეხსიერების ბარათი მოიპოვა რომელიც სოფლებში განხორციელებულ თვალთვალის პროცესს ასახავს